მიმდინარე წლის ზაფხულიდან ნიუ-იორკის მერია მასშტაბურ ხელმისაწვდომ ჯანდაცვის პროგრამას იწყებს. ნიუ-იორკის მერის მიზანი ქალაქის თითოეული მაცხოვრებლის სრულფასოვანი დაზღვევით უზრუნველყოფაა. Programa დაბალი შემოსავლის მქონე 600,000 ნიუ-იორკელს საშუალებას მისცემს, სრულიად უფასოდ სრულყოფილი სამედიცინო მომსახურება მიიღოს. Მათ შორის არალეგალმა მიგრანტებმა განურჩევლად მათი საემიგრაციო სტატუსისა. We are the biggest city in the richest nation on earth. ჯანდაცვა არის ადამიანის უფლება. ამ ქალაქში ჩვენ გეგმავთ ის გახდეს სრულიად რეალური. ძალიან ბევრი ნიუ-იორკელი ცხოვრობს შიშით, ავადმყოფობის შიშით. ნიუ-იორკის დაახლოებით 600,000 მაცხოვრებელს არანაირი სახის სამედიცინო დაზღვევა არ აქვს. დავიდრე ფედერალური მთავრობა მუშაობს საკითხზე, როგორ უზრუნველყოს მილიონობით ამერიკელი სამედიცინო დაზღვევით. ნიუ-იორკი ამ კუთხით ლიდერობს, ქმნის გარანტიებს ყველა ნიუ-იორკელისთვის, რათა ხარისხიანი, სრულყოფილი ჯანდაცვა იყოს ხელმისაწვდომი განურჩევლად მათი საემიგრაციო სტატუსისა თუ შემოსავლისა. We know at a time that when immigrants and healthcare are under attack by the federal government. ჩვენ ვიცით, რომ იმიგრანტები და მათთვის გათვალისწინებული ჯანდაცვის პროგრამები ფედერალური მთავრობის დარტყმის ქვეშაა. ჩვენ გვინდა დავეხმაროთ იმიგრანტებს, თუმცა არ ფიქრობთ, რომ მათი დახმარება ქუჩაში მარშებით და უზენაეს სასამართლოსთან პროტესტით გამოიხატება. ჩვენ ისინი შესაბამისი კანონმდებლობით უნდა დავიცვათ. ეს პროგრამა იქნება გარანტი იმის, რომ თითოეული ნიუ-იორკელი სრულფასოვან სამედიცინო დაზღვევას მიიღებს, მათ შორის იმიგრანტები განურჩევლად საიმიგრაციო სტატუსისა, რადგან ისინი ჩვენი საზოგადოების წევრები არიან და ეს მათთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ბილდებლასიო განმარტავს, რომ სოციალურად დაუცველი ნიუ-იორკელებისათვის აქამდე არსებული სამედიცინო დაზღვევა სრულყოფილი არ არის. მისი თქმით, ამჟამინდელი დაზღვევა ადამიანებს მხოლოდ გადაუდებელ სამედიცინო დახმარების მომსახურებას თავაზობს. ახალი პროექტით კი ბენეფიციარები სრულყოფილ სამედიცინო მომსახურებას მიიღებენ. I've lived in New York City for the past 10 years and unfortunately did so without health insurance because ნიუ-იორკში, ბრუკლინში უკვე 10 წელი ვცხოვრობ. სარესტორნო ინდუსტრიაში ვმუშაობ. სამსახური ჩემს ჯანმრთელობას არ აზღვევს და ამ ხნის განმავლობაში სამედიცინო დაზღვევით ვერ ვსარგებლობდი. ეს პროგრამა თავს დაცულად მაგზნობინებს, რადგან ახლა ვხედავ, რომ შემიძლია ვიყო დაზღვეული. პროექტი თავდაპირველად ქალაქ ნიუ-იორკის ერთ-ერთ რაიონში, ბრონქსში განხორციელდება. 2021 წლისთვის კი სრულყოფილი ჯანდაცვის პროგრამა ქალაქის 5 რაიონს მოიცავს. საბაგუჯაბიძე, ქართლო შარაშენიძე, ამერიკის ხმა, ნიუ-იორკი.